Irakli, მოგესალმები. Ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი ინტერვიუს სტუმარი. ჩვენ დღეს ძალიან მნიშვნელოვან თემაზე უნდა ვისაუბროთ, უნდა მიმოვიხილოთ მოლდოვა, სახელმწიფო, რომელიც საქართველოსთან და უკრაინასთან ერთად ცდილობს გახდეს ევროკავშირის წევრი. როგორც ვიცით, უკრაინის შემდეგ ევროკავშირის წევრობის კანდიდატობის თხოვნით უკვე საქართველომ და მოლდოვამ მიმართა, თუმცა დღეს ეს რიგში უკრაინაში მიმდინარე მოვლენები დგას, თუმცა ნაკლები ინფორმაცია აქვს საზოგადოებას თვითონ მოლდოვას შესახებ. ჩვენი საუბრის მთავარი მიზანი სწორედ ეს გახლავთ, რომ უკეთ გავაცნოთ მოქალაქეებს, თუ როგორი სახელმწიფოა მოლდოვა, რა ისტორია გააჩნია მას და რატომ არის ეს სახელმწიფო ჩვენი პარტნიორი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. მართლაც საინტერესოა ვიცოდეთ ჩვენ თუ რა ხდება მოლდოვაში, ვინაიდან ძალიან ბევრი მსგავსება აკავშირებს საქართველოს მოლდოვასთან და მთლიანად ჩვენს რეგიონს აი ამ პატარა სახელმწიფოსთან, რომელიც ითვლება ერთ-ერთ უღარიბეს ევროპულ სახელმწიფოდ და უკრაინის შემდგომ მთლიანში და პროდუქტის მაჩვენებლით არის ყველაზე ღარიბი ევროპული სახელმწიფო. რაც შეეხება მსგავსებებს, სამწუხაროდ მოლდოვის ეკონომიკაც, თანამედროვე ეკონომიკაც საქართველოს მსგავსად საკმაოდ დიდწილად არის დამოკიდებული უცხოეთიდან გადმურიცხვებზე, ემიგრანტთა შრომაზე და ზოგიერთი მონაცემით ეს ემიგრანტთა გადმურიცხვები მოლდოვური ეკონომიკის 40%-ამდე კიდევაც კი შეადგენს. ხოლო თავად მოლდოვური ეკონომიკის 60%-ამდე დამოკიდებულია სერვისისა და მომსახურების სფეროზე. რაც ჩემი აზრით ძალიან გავს ქართულ რეალობას. რაც შეეხება საერთაშორისო გამოწვევებს, ჩვენ აქ ვიცით, რომ საქართველოსთან ერთად მოლდოვა ცდილობს იქცეს ევროპული ოჯახის ნაწილად და წევრად და ამ ყველაფრისთვის ისინი შრომობენ, ისინი ატარებენ სამოქმედო გეგმით გათვალისწინებულ რეფორმებსა და შესაბამის რეგულაციებს, რომ მათი კანონმდებლობა და რეალობა დაახვეწონ მაქსიმალურად. თანამედროვე მოლდოვა გავს საქართველოს იმითაც, რომ სახელმწიფოში არსებობს სეპარატისტული რეგიონი დნესტრისპირეთის სახით, სადაც საკმაოდ ტრაგიკული გამოცდილება აქვს მოლდოვას და რეგიონს, ვინაიდან აქ სისხლიანი მოვლენები გამოიწვია 90-იან წლებში. თუმცა საქართველოსგან განსხვავებით თანამედროვე მოლდოვამ შეძლო და დიალოგით, მშვიდობის პოლიტიკით მოახერხა ტრანსფორმაცია მის სახელმწიფოში არსებული კონფლიქტის და დღეს დნესტრისპირეთში მოლდოველები თავისუფლად გადაადგილდებიან, თავისუფლად არის ეკონომიკური ურთიერთობები ორ, ასე ვთქვათ, კონფლიქტის მხარეს შორის დამყარებული. მოლდოვური პროდუქცია შედის დნესტრისპირეთში, ხო დნესტრისპირეთიდან პროდუქცია შემოდის მოლდოვაში და უკვე მოლდოვური ნიშნით მთელ მსოფლიოში გადის და ეს არის დიდი განსხვავება, რაც მაგალითად ჩვენ ვერ მოახერხეთ ჩვენს რეალობაში და შეიძლება იმ მშვიდობის პოლიტიკის კუთხით რაღაცების სწავლა მოლდოველებისგანაც და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება სახელმწიფო სისტემას, მოლდოვა გახლავთ საპარლამენტო რესპუბლიკა, სადაც პრეზიდენტის უფლებები და ასე ვთქვათ, მისი ძალაუფლება მეტწილად შეზღუდულია. მოლდოვის მთავრობას ანგრევს პრემიერი, რომელიც არის აღმასრულებელი ხელისუფლების მეთაური, ხოლო მოლდოვის პარლამენტის საკანონმდებლო ორგანო შედგება 101 დეპუტატისგან და სწორედ ნაი პარლამენტი მთავრობასთან ერთად წარმართავს ქვეყნის საშინაო თუ საგარეო პოლიტიკას. და აქ ძალიან საინტერესოა ის, რომ მოლდოვაში დემოკრატიული პროცესები არის საკმაოდ, ასე ვთქვათ, ცოცხალი, საკმაოდ აქტიური, ვინაიდან ხელისუფლებას, ასე ვთქვათ, ხშირად ანაცვლებენ ერთმანეთს როგორც პროგრესული, ასევე ევროპული პარტიები და თუ კი დავაკვირდებით ჩვენ უკანასკნელ წლებს, მაგალითად 2016 წლიდან 2019-20 წლამდე მოლდოვის სათავეში იყვნენ პრორუსი სოციალისტები და ისინი განაგებდნენ მოლდოვის სახელმწიფოს, ასე ვთქვათ, ცნობილი იგორ დოდონის მეთაურობით, ხოლო 2020 წლიდან უკვე მაია სანდუ პროევროპელი პრეზიდენტი ჰყავს მოლდოვას და 2021 წლიდან პროევროპელი პრემიერ-მინისტრი ნატალია გავრილიტა, რომელიც მეთაურობს მოლდოვის სახელმწიფოს და სწორედ სოციალისტებისგან უფრო ლიბერალურმა ცენტრისტმა პარტიებმა უკანასკნელ წლებში მოახერხეს და გადაიბარეს მოლდოვაში მართლობის სადავეები და ეს ყველაფერი ჩვენ ვთქვათ გვანიშნებს იმაზე, რომ სახელმწიფოში საკმაოდ აქტიური და ცოცხალია ეს დემოკრატიული პროცესები, რაც ყველა ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია, ვფიქრობ. ირაკლი, ასე მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმ გამოწვევებზე და იმ პრობლემებზე, რაც აწუხებს მოლდოვას, მათ შორის საქართველოსაც და უკრაინასაც. თქვენ როგორც რუსეთის მცოდნე, აუცილებლად უნდა გკითხოთ, ჩვენი საერთო, შეიძლება ითქვას, ჩვენი ინტერესების მტერი
მარის რუსეთის ფედერაცია. კონკრეტულად ამ გადაწყვეტილებამ, რაც ევროკავშირის წევრობის კანდიდატობას შეეხება, ამ განცხადების გაკეთებამ შეიძლება რუსეთის ფედერაციის გაღიზიანებაც გამოიწვიოს. ამაზე საუბარი იყო, თქვათ მოლდოვაშიც საუბრობდნენ თუ რა შედეგები მოხდება ამ ყველაფერს და თქვენ ასევე ახსენეთ დნესტრიპირეთის რეგიონი, სადაც ასევე როგორც ვიცით 1500-მდე სამხედრო ყავს განლაგებული რუსეთის ფედერაციას. დიახ, ძალიან საინტერესო არის თავად მოლდოვის და რუსეთის ურთიერთობა, რომელიც საუკუნეებს ითვლის და აქ ჩვენ გვხვდება კიდევ ერთი გამოსხოვებელი ნიშანი, რომელიც მოლდოვას საქართველოსგან განსხვავებით საკუთარ პოლიტიკაში აქვს განსაზღვრული და გაწევილი. ეს გახლავთ მათი ნეიტრალიტეტი, რომელიც მოლდოვის კონსტიტუციით გახლავთ გამყარებული და მოლდოვის კონსტიტუციაში პირდაპირ წერია მეთ-11 მუხლში, რომ ვერც ერთი სხვა ქვეყნის ჯარი ვერ იქნება მოლდოვის ტერიტორიაზე შემოყვანილი და მოლდოვა შეინარჩუნებს ნეიტრალიტეტს ყოველთვის. და ისინი საერთო პროდუქტის 0.4%-ს ახმარენ საკუთარ ჯარს და ხშირად ევროპაში ხუმრობენ, რომ მოლდოვის ჯარი მხოლოდ მინიატურული წარმონაქმნია, ვინაიდან ის ძალიან მცირერიცხოვანია და სულ რამოდენიმე 1000 სამხედროს ითვლის. შესაბამისად, თუკი ჩვენ გავეცნობთ მოლდოვის პირველი პირების გამოსვლებს, ისინი ძალიან ხშირად აღნიშნავენ, რომ რუსეთთან რაიმე სახის აგრესიულ პოლიტიკას და ასე ვთქვათ, მილიტარისტულ გამოსავლებს ვერ ექნება მათი მხრიდან ხარდაჭერა, ვერ იქნება მათი მხრიდან ინიციატივა და ისინი ფიქრობენ, რომ თუ ნაკლებად შეაწუხებენ რუსეთს, ასე ისინი მიაღწევენ იმას, რომ დაუმკლავდებიან რუსეთიდან მომავალ საფრთხეებს. რაც არის მათი პოზიცია, არის მათი ასე ვთქვათ ხედვა გეოპოლიტიკური, რაც საინტერესო კითხვებს აჩენს და საინტერესოა ძილოდნიან პერსპექტივაში რამდენად გამართლეს მოლდოველების პოლიტიკა. იმისათვის, რომ მოხდეს ინტეგრაცია დნესტრისპირეთთან, უფრო მეტად ჩართონ ის ხალხი, ასე ვთქვათ, მოლდოვურ რეალობაში, მოლდოვურ პოლიტიკაში, ისინი ასევე იმედს გამოთქვამენ, რომ მათი ნეიტრალიტეტი მოახერხებენ, რომ ის შიშები, რაც ვთქვათ, რუსულენოვან ეთნიკურ რუსულ მოსახლეობას აქვს დნესტრისპირეთში, გაქარწყლდება და ისინი, ასე ვთქვათ, უფრო მეტად ირწმუნებენ, რომ მოლდოველებს მართლაც სულ მშვიდობა. და მოლდოვურ პოლიტიკურ წრეებში, აქტივისტურ წრეებში არის მეორე პოზიციაც, რომ მოლდოვა აუცილებლად უნდა გახდეს ნატოს წევრი. თუმცა აქ საინტერესო გახლავთ ის, რომ მოლდოვაში უპირველეს ყოვლისა ითხოვენ რეფერენდუმს პირველ რიგში ძალიან ბევრი აქტივისტი და პოლიტიკოსი, რომ მოლდოვა გახდეს რუმინეთის წევრი და შემდეგ რუმინეთთან ერთად იყოს უკვე ნატოს წევრი სახელმწიფო. ანუ არსებობს აი ასეთი პოპულარული პოზიციაც, რაც მოლდოველ მედასავლეთეებში არის საკმაოდ აქტუალური. და აი ჩვენ თუ დაუბრუნდებით ცოტა ისტორიას 90-იან წლებს, მოვიხილავთ, სწორედ სეპარატისტულ რეგიონებში არსებობდა ის შიში მოსახლეობაში, რომ მოლდოველები, რომლებიც ემხრობოდნენ უფრო ევროპული პოლიტიკის გატარებას, ევროპულ კურსს, მოითხოვდნენ, რომ მოლდოვა გამხდარიყო რუმინეთის წევრი. და ამ შემთხვევაში ისინი შეშობდნენ, რომ რუმინეთის სახელმწიფოში რუსულენოვანი და ეთნიკურად რუსი მოსახლეობის უფლებები ვერ იქნებოდა დაცული. და ამ ყველაფრიდან წარმოიშვა ის კონფლიქტი 90-იანებში, რაც მიიღო, ასე ვთქვათ, მოლდოვამ საკუთარ ტერიტორიაზე. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ასევე უნდა განვიხილოთ საქართველოსთან და უკრაინასთან ერთად, უფრო მეტად უკრაინის ჭრილში, ეს არის ლტოლვილები. ყოველდღიურად არაერთი ადამიანი იღუპება, ეწირება ამ ომს, რომელსაც პუტინი აწარმოებს. და რუსეთის სახელმწიფო საინტერესოა ასევე ისიც, რომ ლტოლვილებიც მიაწყდნენ სხვადასხვა ქვეყნის საზღვრებს. მოლდოვამ განაცხადა, რომ 230,000-მდე ლტოლვილმა გადაკვეთა მოლდოვის საზღვარი და აქედან 120,000 კი თვითონ ქვეყანაში რჩება. მოლდოვა ლტოლვილების საკითხს როგორ უყურებს და აი ამ შემთხვევაში რა ფინანსური რესურსი გააჩნია მათ დასახმარებლად, როგორც ასევე ჰუმანიტარულ დახმარებას გულისხმობ და ასევე სხვა ტიპის დახმარებასაც? დიახ, სამწუხაროდ, როგორც თავიდანვე აღნიშნე, მოლდოვა არ გამოირჩევა სიმდიდრით, განვითარებული ეკონომიკით და მას აქვს უსერიოზულესი სოციალური პრობლემები, ამიტომ ის ითხოვს საერთაშორისო საზოგადოებისგან მხარდაჭერას და თანადგომას, რომ გაუმკლავდეს ყოველთან აკადებს. თუმცა აქ ძალიან საინტერესოა ისევ და ისევ დნესტრისპირეთის საკითხი და როლი. ვინაიდან დნესტრისპირეთმაც გამოთქვა სურვილი და მზაობა, რომ მიიღოს უკრაინელი ლტოლვილები და დნესტრისპირეთის, ასე ვთქვათ, ლიდერების თვითგამოცხადებული რესპუბლიკის პრეზიდენტის პოზიცია არ არის მკვეთრად პრორუსული, რასაც აქვს თავისი მიზეზებიც. ხო, დნესტრისპირეთში მაგალითად 1/13 მოსახლეობის თავად არის უკრაინელი და უამრავი
ზოგადად დნესტრის პირელი საქმიანობს უკრაინაში და იქიდან ასე ვთქვათ ინახავს საკუთარ ოჯახებს. შესაბამისად დნესტრის პირელს არ შეუძლია როგორც ვთქვათ აფხაზეთს და სამაჩაბლო სამხრეთოსეთს რომ აქტიურად დაუჭიროს რუსეთს მხარი კონფლიქტში გამოვიდეს როგორც მხარე და გააგზავნოს მოხალისეები. არა, დნესტრის პირელი სხვანაირი შემთხვევა პოლიტიკურ სიტუაციაში და ისინი მოლდოვასთან კოორდინაციაში მოლდოვასთან ერთად გამოთქვამენ მზაობას რომ ჩაერთონ პოვლების მიღების პროცესში. რაც ჩემი აზრით საკმაოდ ჰუმანური აქტი გახლავთ, როდესაც აი ორივე კონფლიქტის მხარე ერთად ცდილობს მოახერხოს რამენადა პოვლების განთავსება საკუთარ ტერიტორიაზე და ეს ყველაფერი ასე ვთქვათ მიგვანიშნებს იმაზე თუ რაოდენ დიდი მნიშვნელობა აქვს თავად ადგილობრივ ასე ვთქვათ ეთნიკურ სურათს იგივე დნესტრის პირეთში და მთლიან მოლდოვაში. საინტერესოა სანქციებთან მიმართებაში რას აკეთებს მოლდოვა, როგორ პასუხობს ამ სანქციებს, რა პოზიციები აქვს, რა ძირითადი თქვათ გზავნილები ჟღერდება მოლდოვიდან, აი ამის შესახებ რო გითხრა და რა სხვაობა და თუნდაც რაღაცა საერთო აქვს ამ შემთხვევაში მოლდოვას და საქართველოს, აი საერთაშორისო ასპარეზზე საკუთარი პოზიციების დაფიქსირების თვალსაზრისით. ალბათ ქართულ პოლიტიკაში ხშირად დაიგონებდი რომ მოლდოვას მაგალითად არ უერთდება რუსულ სანქციებს უცხოეთის ძინავდე, რაც ამბლად ასეადა მოლდოვის პრემიერ-მინისტრმა ნატალია გარულიკამ. პირდაპირ თქვა რომ მოლდოვა ინად არის დამოკიდებული რუსეთის ეკონომიკაზე, რუსულ რესურსებზე, რომ სახელმწიფო ვერ მოახერხებდა ეკონომიკურ სანქციებს შეერთებოდა. თუმცა მოლდოვამ საკუთარი გეოგრაფიული მდებარეობიდან გამომდინარე აღმოუჩინა უდიდესი დახმარება უკრაინას და ის რეალურად იღებს და ასე ვთქვათ მფარველობს 100,000-ობით უკრაინელს. შესაბამისად მოლდოველები ძალიან ბევრს უკეთებენ უკრაინას თავისთავად და ჩემი აზრით არ იქნება გამართლებული რომ ერთ სიბრტყეში მოვიაზროთ ორივე პოზიცია ქართულიც და მოლდოვურიც. ალბათ ჩვენს ქართველებს უფრო მეტი გმართებს რომ გავაკეთოთ და ეს თავის გამართლების ვარიანტი რომ აი მოლდოვაც არ შევერთო თქვა საქციებს, ფიქრობ რომ ასთენილია რეალობას, ლოგიკას და რაციონალურობის ფარგლებს. დიახ და ირაკლი ბოლოს შეკითხვა იქნება თქვენთან. უკრაინა, მოლდოვა და საქართველო არის როგორც აღმოსავლეთ პარტნიორობის რეგიონში მყოფი ქვეყნები, მათ გააჩნიათ საერთო მიზანი ევროკავშირში ინტეგრაციას გულისხმობ. აი ამ კავშირის სიმყარეს ამდა დიდი მნიშვნელობა აქვს რომ მოკლედ ევროკავშირის ინტეგრაციამდე მათ ეს ერთობა შეინარჩუნონ და ამ ერთობის შენარჩუნებაში თავის მხრივ საქართველოს რა როლი აქვს. დიახ, მადლობა ძალიან კარგი კითხვისთვის. ვფიქრობ რომ ამ შემთხვევაში ისევ და ისევ ძალა ერთობაშია და ჩვენ ვალდებულიც ვართ რომ სწორედ ჩვენს პარტნიორებთან ერთად იმ ქვეყნებთან რომელთანაც ვიზიარებთ ჩვენ საერთო ბეთს ერთად მიმოქმედოთ და ერთად დავგეგმოთ ჩვენი პოლიტიკა, ვინაიდან გამოწვევები არის საერთო და მე მინდა ორიოდეს სიტყვით მოლდოვის ისტორიასაც შევეხო და გავამოხილო ყურადღებაზე ყურადღება იმ მიზეზებზე თუ საიდან მოდის თანამედროვე გამოწვევები მოლდოვაში. ყველაფერი იწყება 1812 წლით, როდესაც რუსეთის იმპერიამ ხელთიგდო ბესარაბიის ტერიტორიები, სადაც განლაგებული არის თანამედროვე მოლდოვის ტერიტორია, სწორედ ბესარაბიის ასე ტერიტორიას იცვლის და პირველი რაც რუსეთის იმპერიამ გააკეთა, ეს იყო რუსიფიკაციის პოლიტიკა, რომელიც ითვალისწინებდა მაქსიმალურად შეზღუდვას ავტონომიურობის და ეთნიკური უმცირესობის გარუსების პოლიტიკას, რომელიც იყო კულტურული, იქნებოდა ეს რელიგიური თუ სხვა მექანიზმების გამოყენებით. ეტაპობრივად რუსეთმა მოახერხა ის, რომ უკვე საბჭოთა კავშირში ძალიან დიდი ასე ვთქვათ ნაწილი მოსახლეობისა აღარ იყო ართულიდა თავს მოლდოველად. ისინი იყვნენ რუსები, უკრაინელები და სწორედ 90-იან წლებში, როდესაც აღმოჩნდა ახალდაშექმნილი სახელმწიფო მოლდოვის, მივიღეთ რეალობა რომ ნესისპირეთში მოლდოველები იყვნენ უმცირესობაში და შესაბამისად იქ გაჩნდნენ მოსახლეები, რომლებმაც მოითხოვეს რომ ასე ვთქვათ მათი სალაპარაკო ენა იყო რუსული, მათი დამწერლობა იყო კირილიცა, თვლიდნენ ისინი თავს რუსეთის ნაწილად და შესაბამისად ეს ხალხი უკვე წინააღმდეგი აღმოჩნდა მოლდოვასთან ერთად საერთო სახელმწიფოს ფარგლებში საკუთარი ისტორიის გაგრძელების და საკუთარი ქვეყნის განვითარების, რაც თითქმის ყველა რუსეთის ყოფილ ასე ვთქვათ დაპყრობილ ტერიტორიაზე ჩვენ გვხვდება საერთო ნიშნად.
ანუ რუსეთის იმპერიუმმა პოლიტიკამ დაგვიტოვა ნაღმები ჩვენს უკრაინელებსაც, მოლდოველებსაც და შესაბამისად რომ დავუმკლავდეთ ჩვენ ნაღმებს და საერთო გამოწვევებს შენ უნდა ვიმოქმედოთ ერთად, ერთმანეთს ხარში დაუდგეთ და არ აღმოჩნდეთ მარტო დიდი და საშიში მტრის წინაშე. ძალიან დიდი მადლობა ირაკლი საუბრისთვის. მე ვიმედოვნებ და ვიმედოვნოთ რა თქმა უნდა, რომ შეძლებენ უკრაინა, მოლდოვა და საქართველო საერთო მიზნის მიღწევას და ბუნებრივია ყველა იმ გამოწვევის ადეკვატურად პასუხს, რაც დღევანდელ მსოფლიოში მათ გააჩნიათ. კიდევ ერთხელ მადლობა საუბრისთვის და წარმატებებს გისურვებთ. მადლობა თქვენ.